აღმაშფოთებელი სამარცხვინო და ამაზრზენი ევროპარლამენტის რეზოლუცია და დებატები პარლამენტის თავმჯდომარემ ევროკავშირის ელჩის სიტყვებით შეაფასა. Პოლიტიკურ განცხადებებს მეგინ არსავიძე გაგვაცნობს. Europarlamentul a cătebuli განცხადებების ნაწილი და rezoluției პროექტში არსებული ჩანაწერები, რომ საქართველოში მხოლოდ რადიკალური ოპოზიციის ინტერესებში ამაზე მათივე განცხადებები მიუთითებს. Გზავნილებს ევროპარლამენტიდან ისინი პირდაპირ უკავშირებენ არჩევნებს, ამბობენ, რომ ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. Სააკაშვილთან დაკავშირებული ჩანაწერის გამო ევროპარლამენტარებს მადლობას უხდის გიული ალასანია, ეს კი იმ ფონზე, როცა სააკაშვილს და მის გარემოცვას უკვე დიდი ხანია თავად არ მოუთხოვიათ მსჯავრდებულის უცხო ქვეყანაში სამკურნალოდ. Mă ძალიან მადლობელი ვარ ევროპარლამენტარების და რამატო გუშინდელი მანამდეც არაერთხელ არაერთი რეზოლუცია მომისმენია გვინახავს მათგან გამოცემული ეს იყო ევროსაბჭო ეს იყო ევროპარლამენტი საქართველოს მოქალაქეებისთვის მათი გზავნილი იყო ძალიან კაფიო და ნათელი ქართული ოცნება არ არის ის გზა რომელიც ამ ქვეყანას დაძრამდე მიიყვანს და შეიყვანს ევროკავშირში ხელისუფლების სვლილება არის ერთადერთი გამოსავალი, რომ გადარჩეს საქართველოს ევროპული მომავალი. Სახელმწიფო გუნდში აცხადებენ, რომ გზავნილები ევროპარლამენტიდან საქართველოში ქართველი ხალხის ინტერესებში არ არის და ამ ყველაფრის მიზანია არჩევნებზე როგორმე მოხდეს გავლენა, თუმცა აცხადებენ, რომ ეს ყველაფერი წარუმატებლობისთვის არის განწირული, აქვე ყურადღებას ამახვილებენ მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებულ ჩანაწერზე და ამბობენ, რომ ეს ჩანაწერი წინააღმდეგობაში მოდის ევროსასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებასთან. Ქართველი ხალხი უკვე შევეგუეთ იმ ფაქტს, რომ ევროპარლამენტის ბოლოდროინდელი რეზოლუციები გამოირჩევა პირადი თავდასხმებითა და ცრუ ნარატივების დამკვიდრების მცდელობებით. აღმაშფოთებელია რეზოლუციის ის ჩანაწერი, რომელშიც მოთხოვნილია ბიძინა ივანიშვილისთვის სანქციის დაწესება. Ეს ევროპარლამენტის უკვე მესამე რეზოლუციაა, რომლითაც ცალკეული ძალები ევროკავშირის ოფიციალურ ინსტიტუტებს ბიძინა ივანიშვილზე თავდასხმისთვის და პირადი პოლიტიკური ანგაჟისტორებისთვის იყენებენ. Ადამიანზე, რომლის წვლილს განსაზღვრელია იმაში, რომ მუდმივად ომის ქარცეში გახვეული საქართველო უკვე წლებია ინარჩუნებს მშვიდობას და არ გახდა გეოპოლიტიკური დაპირისპირების ადგილი. Სამარცხვინოა რეზოლუციის ჩანაწერი მიხელ სააკაშვილზე, რომლითაც ევროკავშირის ოფიციალური ინსტიტუცია უკვე მერამდენეთ უკვე უკანონო ზეწოლით ცდილობს მიხელ სააკაშვილის სამართლიანი სასჯელისგან დახსნას. Საუბარი ადამიანზე, რომელმაც ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს აღიარებით საქართველოს ციხეებში წამების სისტემა შექმნა. Დახურა ან ჯიბეში ჩაიდო ყველა ტელევიზია, რომლის რეჟიმის ტრაგიკული შედეგები მაშინდელ ციხეებში ასეულობით ათასმა ადამიანმა საკუთარ თავზე გამოსცადა. Ნათელია, რომ არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ევროპარლამენტის ცალკეული ჯგუფების მიერ რეზოლუციის ინიცირება ამომრჩევლის ნების ფორმირებაზე გავლენის მოხდენის მცდელობაა, რაც კატეგორიულ წინააღმდეგობაშია ჩვენ საერთო ევროპულ ღირებულებებთან. Მთელი პარადოქსი და ირონია ის არის, რომ ქართველი ხალხი გუშინ ევროპარლამენტის ტრიბუნიდან ისმენდა კრემლზე საუბარს თუ დაბრალებას ხალხისგან, რომელიც რუსული აქცენტით საუბრობდა იქიდან და რომელმაც პოლიტიკაში ფეხი აიდგეს გორბაჩოვის პერესტროიკის დროს. ევროპარლამენტი დღეს კენჭს უყრის რეზოლუციას, რომლითაც საქართველოს განითხოვს დასანქცირდეს ქველმოქმედი და მშვიდობის გარანტი, გათავისუფლდეს მკვლელი და ომის გარანტი, გაუქმდეს გამჭვირვალობის კანონი, დაუშვათ ლგბტ პროპაგანდა სკოლებსა და მედია საშუალებებში, დაუწესოთ სანქციები რუსეთს, რომელიც მხოლოდ საქართველოს ეკონომიკას ჩამოაქცევს. Მგონი ყველაფერი გასაგებია, ასე მაგრად და პუნქტობრივად ჩვენი სლოგანი საჭიროება არავის დაუმტკიცებია. Ჩვენი პასუხი ასეთია: მხოლოდ მშვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით ევროპისკენ. Ამ ყველაფერს აქვს ჩალისფასი. არანაირი ფასი არ აქვს. დემოკრატიაზე, ევროპულობაზე ვსაუბრობთ და ადამიანს, რომელსაც დანაშაული აქვს ჩადენილი კონკრეტულ საქმეებზე, გვეუბნებიან, რომ უპირობოდ გამოუშვა. Ეს არის მათეული დემოკრატია და მათი ხედვით როგორი უნდა იყოს დემოკრატია. ხო წარმოგიდგინეთ, მაგისთვის არ გვიბრძოლია ჩვენ. Და არც ჩვენ წინაპრებს არ შეუწირავთ სიცოცხლე იმისთვის, რომ ვიღაცებმა მოწოდებები გაგვიკეთოს და კონკრეტულ დამნაშავეები გამოგვაშვებინოს თუნდაც. Ან თუნდაც ქვეყნის ინტერესი დაგათმობინოს. Ჩვენ რისთვის ვიბრძოდით, ხო? რისთვის იბრძოლა? ჩვენმა წინა თაობებმა იმისთვის, რომ საქართველო ყოფილიყო თავისუფალი, დამოუკიდებელი, სუვერენული. Ამისთვის ვიბრძოლეთ. Მე დარწმუნებული ვარ,
uachloes momovalshi, imasats gaažgereben da itqvian. Pirdapir rasats kabinetebshi khelis gadagrekhvas, khelis gadagrekhvit moguitsodebnen ragats ragatsebtan dakavshirebit. Saubari aris Mikhail Saakashvilis gatavisuplebaze, anu sisqliani rejimis da mtsamebuli rejimis shemokmedis gatavisuplebaze, tsina rezolutsiebshi svatashoris mas moikstenebnen politikur devnilat. Eha orive shemtkhovashi es rezolutsia pirdapir etsinaavdegeba magalitats Strasburgis sasamartlos gadaqvetilebebs. Qolam itsi საქართველოში რომ მიხაილ სააკაშვილი არის ჩვენი ისტორიის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო ესე ბრალებში რო ვთქვათ კრიმინალი და ამ კრიმინალს ესე რომ მოიხსენიებენ რომ უნდა დატოვოს ვთქვათ იქ საჯელასრულების დაწესებულება და უნდა გაუშვათ და ასე შემდეგ ხო ნუ ეხა რა თქმა უნდა ყველა ხვდება რომ ეს არის უსამართლობა და აქ რაღაცა სხვა ტიპის ინტერესები არის პროექტში ჩაწერეს პირდაპირ რომ სააკაშვილი უნდა გამოვიდეს და თვითონ ამბობენ რომ ის ომს დაიწყებს ეცქესიასა ქორწინება უნდა დაკანონდეს და LGBT პროპაგანდის აკრძალვის კანონი უნდა გაუქმდეს. შესაბამისად სანქციები დაუწესეს რუსეთს. ერთის მხრივ ჭალებში კარგია ეს რეზოლუციის პროექტი, რასაც ჩვენ ვამბობდით ზუსტად, აი იგივე დაწერეს რეზოლუციის პროექტში და პრაქტიკულად გამყარდა ის, რომ საზოგადოება აღარ შევა შეცდომაში, რომ აი ეს უცხოური ძალა და ოპოზიცია ითხოვს ქვეყანაში ომს. Ურეიტინგო ოპოზიცია რომ წინა საარჩევნოდ სწორედ ქვეყნის გარეთ მათი მოკავშირეების იმედზეა ეს სახელმწიფო გუნდისთვის კიდევ ერთხელ დადასტურდა ევროპარლამენტში გაკეთებული განცხადებებით და რეზოლუციის პროექტში არსებული ჩანაწერებით.